პარტია თავისუფალი საქართველოს წევრმა მერაბ ღოღობერიძემ ხულოში საჯარო რეესტრის შენობაში ნაციონალური მოძრაობის ოფისის განთავსება გააპროტესტა. ღოღობერიძემ ეს ფაქტი პოლიტიკური სუბიექტების არათანაბარ პირობებში ჩაყენებად შეაფასა ხულოს ნაციონალური მოძრაობის წევრმა გელა, დეკანოიძემ პასუხის სანაცვლოდ საჯარო რეესტრის შენობის ნახაზი წარმოადგინა და აღნიშნა, რომ ეკონომიკის სამინისტროს შენობის ნაწილი 700 კვადრატული მეტრი ეკუთვნის ოფისე ფართიტი ხელშეკრულების საფუძველზე კერძო პირისტანით ირავეს. ნაციონალური მოძრაობის რამი ორგანიზაცია და საარჩევნო შტაბები განთავსებულია ადგილობრივი თვითმმართველობისა და საჯარო რეესტრის შენობა ნაგებობებში. მაშინ როცა საარჩევნო სუბიექტის საარჩევნო შტაბები და რაიონული ორგანიზაციები განთავსებულია კერძო პირთა საკუთრებაში. მე ხელთ მაქვს საჯარო რეესტრის ამონაწერი, რომელიც ადასტურებს, რომ 99.23 კვადრატული მეტრი, რომელიც არის პარტიის ეხლა ამ წუთში ფლობელობაში და რომელიც არის ნაკირეები მოქალაქე, ანუ ფიზიკური პირი თამაზ აბულაძისგან, ეს ეკუთვნის მას და მისი საკუთრება.